დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის მღვდელი იოსებ გელუკაშვილი იმყოფება ჩვენთან სტუდიაში. დაგულოცეთ მამაო. მეთან დაგულოცეთ ხარ ხარ. ჩვენ უნდა ვისაუბროთ იგავზე თესოლის შესახებ, ეს არის საკვირაო სახარებიდან. მამაო, ჩვენ ვიცით რომ იგავი მთესოლზე თავად მაცხოვარმა განუმარტა მოწაფეებს. პირველ რიგში რომ მოგვიყვეთ მისი შინაარსი, შემდგომ ვთქვათ განუმარტოთ თუ რისი თქმა უნდა და მაცხოვარს ამიგავით. Diyor saatet sanan konkretulla tam igavzu bir sabır dedi. Tito mizan da sakulu bats igavis igavit sabırsa igavit armut kuysa çeşmeni tebisa. Hem nişanlı olanı ya zorla durum şeve kot. Ögür stavit mep salmın ne bzam mı to igavit ago kopiri çemiyo. Anu muasta bsi masrom. Kankat sebuli mehmerti. Stoy dam gorad İri bir metkole bitet, iga uğrat, para bol uğrat, iyi metkole veda. Şe sebami sades, arayı mı tomrum, aset kot mas bir da bir aşe izluam gola pres, gadmut se mara medem mi tonu, ton çurçeli mi materyal uğrı sit, o ayım ze suli real ubas, rat sar izmerti veraz us verda itevs. Ami tom, akde ba gatskade ba, metnakle ba dibgari, მაგალით ები და იმგვარი ნიმუშებით, რომელიც საცნაურად ცხადი იქნება ყოველასთვის. ისევე როგორც იგავის წარმოთქმის დანიშნულება გახლავთ შემდეგი, რომ უფრო და უფრო აღძრას ადამიანი ჭეშმარიტების ძიებისაკენ. ესე იგი, რაღაცა ბუნდოვანებაში და რაღაც გაუგებრობაში, რომ უფრო გულმოდგინეთ ეძიოს ეს ჭეშმარიტება. აი როგორც სოლომონ ბრძენებს ანებს, ხო, მიზეზ ეც ბრძენსა და უბრძნეს იყოს, ესე იგი, თავადაც ჩვენ რაღაცა ეს პირველი ასე ვთქვათ ხელის გაწოდება და შემდგომ თავად უნდა იწყოს იმ პიროვნება წამოდგომა. ასევე ამ შემთხვევაშიც და სხვა შემთხვევებშიც მაცხოვარი იგავით ესაუბრება უპირატესად იმ ჭრელ საზოგადოებას, რომელიც მას უსმენდა. აი ეს იგავი ითქმის სახელგანთქმული მთის ქადაგების შემდგომ. აი იქ თუ პირდაპირ და განმარტებულად და ყოველთვის გასაგებად ბრძანებს მაცხოვარი ჭეშმარიტებას, აქ უკვე მას იმ გარდა იმ მარტივი ლიტონი და წრფელი ადამიანებისა, ასევე მისი მსმენელები არიან ფარისევლები, სადუკეველები, მწიგნობრები. ესე იგი, ის ხალხი, ვინც თითქოს და ამასოფლის სიბზნეს ფლობს და თითქოს და ისინი არიან მართლები, ხო? აი მათ განსაკურნებლად, მათ მოსაქცევად, იმისათვის რომ მათ გულისხმა ხონ, რომ ამგვარი ვითარება, ჭეშმარიტება არ არის, სწორედ ამისკენ მიდრექს მათ მაცხოვარი და ბრძანებს აი ამ იგავს თესოლზე. სამივე მახარებელი, სამივე სინოპტიკოსი მახარებელი გადმოგვცემს ამ იგავის თხრობას, რომელიც ფაქტობრივად იდენტურია ერთმანეთისა და ჩვენც მივყვეთ, არა? მივყვეთ და უფრო გასაგებით. ესე იგი, თხრობას. აი აქ წერია, რომ ესე იგი, მაცხოვარი ავიდა ნავში, კანშორდა ოდნავ ნაპირს, რადგანაც როგორც ყოველთვის მას დიდძალი ხალხი მოაწყდა და ნავიდან ეუბნება ამ იგავს, რომ გამოვიდა თესველი თესვად. და ამ თესვისას აი ზოგი მარცვალი გზის პირას დავარდა, მოვიდნენ ფრინველები და აგანგეს იგი. ზოგი კლდოვანზე დავარდა, სადაც მიწა ბევრი არ იყო და მალე აღმოცენდა, ვინაიდან ნიადაგ სიღრმე არ ჰქონდა, ხოლო მზე რომ ამოვიდა დაჭრა და აკი ფესვი არ ჰქონდა გახმა. ზოგი ეკლებში ჩავარდა, გაიზარდა ეკლები და მოაშთო ისინი. ზოგი კი ოხიერ მიწაზე დავარდა, ნაყოფი გამოიღო, ზოგმა 100, ზოგმა 60, ზოგმა 30. ვისაც ურნი აქვს, მენად ისმინონ. აი ეს თესვარის იგავი მაცხოვარი ყოველთვის ცდილობს, რომ უნდა ასეც არის თავისთავად ცხადია, რომ
Şöyle bir kopyeti çoğur ebiden ağabeyi bulun nimuş ebit muhaktinos çeşmelete biz gadbun sebeğe. Adıganız, iz mahtas kolastuiz, sokut mahlobeli yıkoz da kolastuiz gasa gebeği yıkoz. Amitom, rağaca ahalski yarı gönüm sarsa bitet. Aramet, imaz rats kovuldri uri çoğur ebit, çoğu ev xedav da vismet, ayim magali tepsi moikmobs da ikiden upro gulisma uqobs titeolum smenels. Şemdgomşi, unda itkas rom amma segi igavs mozdevs ganmartebo, rogorc khshir shemtkhovashi ganmartavs, rotsa marto darcheba tavis moçapeebtan, shemdgom isini moshurneoben da ikitkhvien tu ra aris sapudzveli am igavis, ra aris misi shinearsi da rogorc esi ai ganmartebulot tsalke eubneba mat am cheshmaritebos da ganmartavs, magram ai tsminem amata განმარტებით ეს მართლაც ასე ვთქვათ ბოლომდე და ამოწურული განმარტება კი არ არის, ანუ ეს არის ბიბლიური თხრობა, იგივე უბრალოდ ეს არის გეზის მიმცემი იმ ეკლესიური განმარტებისთვის, რომელსაც შედგომილნი არიან ეკლესიის მამები, წმინდა მამები. Და აი იქ სადაც მაცხოვარი ბრძანებს ამ იგავის თავისო განმარტებას, იქ პირდაპირ არის რატომე რომ ეს თესველი არის თავად მაცხოვარი. Да. თესველი არის ის, ვინც მოდის დასათესად. ესე იგი, არა ის რომ ჩვენ მივედით მასთან, ჩვენ ესე იგი მივწვით და ჩვენ გამოვიხმეთ ის და ჩვენ ავირჩიეთ. Არამედ ის რომ ის იმ უზენაესი ნათლიდან, მამის წიაღიდან მოდის ჩვენამდე, დამდაბდება ჩვენამდე, შეიმოს მონის ხაცს და აი ამგორად გვეცხადება ის, როგორც ჭეშმარიტების მაუწყებელი. ამიტომ ეწოდება მას, ასე ვთქვათ, გადატანითი მნიშვნელობით ესაიასგან დიდისას რახვისა ანგელოზი, ანუ დიდი საიდუმლოს გამაცხადებელი ჩვენდამი. რაც არის სიტყვა წმინდა სათასასუფეველზე. Და აი მოდის ესე იგი ეს მთესვარი და თესავს ჭეშმარიტების სიტყვას, ანუ ახარებს მთელს კაცობრიობას, ყოველ ადამიანს, ყოველ მოდგმას სასუფევლის სიტყვას. Და ამაში არანაირი განრჩევა არ არის. მაცხოვარი უშურულად გასცემს ყველასადმი ამ ჭეშმარიტებას, როგორც პავლე მოციქული ბრძანებს მას ყოვლისა, ყოველისა კაცისა ნებავს ცხოვრებაი და მეცნიერებასა ჭეშმარიტებისასა მოსვლაიო. ესე იგი, რა თქმა უნდა, ეს აბსოლუტურად ყველასადმია განკუთვნილი, მაგრამ სამწუხაროდ ყველა არ არის ამის თვითმფლობელობითად მიმღები. ესე იგი, ეს არის ის ვითარება, როდესაც ჩვენ თესვას კი არ დავაბრალებთ, როგორც ახლა აქ ითქვა, რომ ზოგიო მიწაზე დავარდაო, ზოგიო კლდეზეო, ხო, ზოგი გზაზეო, რა თქმა უნდა, ასეთი მთესვარი გზაზე და კლდეზე და ასეთ ადგილებში არ თესავს. ანუ აქ რაზეა საუბარი, რომ ის ადგილი, ანუ ზოგადად ეს ქვეყანა შედარებული ადამიანის სულს, რომ ზოგი მიმღებია ამ ჭეშმარიტებისა და ზოგი არა. ანუ ეს არა იმიტომ, რომ ღმერთი ასე ვთქვა წინა განჯის ამას და წინა განაგებს, რომ შენ უნდა მიიღო და შენ არ უნდა მიიღო, არამედ იმიტომ, რომ თვითონ ადამიანია დაბრმავებული თავისი არასწორი ცხოვრებით და ვეღარც ხედავს და აღარც ესმის და ვეღარც გულისხმობს და შესაბამისად ამისა ვეღარც ხდება მიმღები ამ ჭეშმარიტებისა. აი რა ვინ არიან, ესე იგი რა კატეგორიის ადამიანებზეა საუბარი და როგორ იყოფიან ისინი, რომ აი როდესაც ამის შემდგომ მაცხოვარი განმარტავს მათ, რატომ ესე იგი რატომ ესაუბრება კიდევ აი აქვეა მოწაფეთაგან თქმული, რომ რა არის მიზეზი ასე ვთქვათ შენი იგავით საუბრისა, ხო, მეკითხებიან მაცხოვარს. ის პასუხობს წმინდა ესაიას სიტყვებით, რომ სმენით მოისმენთ, მაგრამ ვერ გაიგებთ, ხილვით იხილავთ, მაგრამ ვერ მიხვდებით. ვინაიდან გაუქვავდა ამ ხალხს გული, ყურით მძიმედ ესმით და დახუჭეს თვალები, რომ თვალით არ დაინახონ,
და ყურით არ მოისმინონ, გულით არ გაიგონ და არ მოიხსნენ, რათა განკურნო ისინი. Აქ იმას კი ანიშნავს, რომ ეს ყველაფერი ხდება, რომ არ გაიგონ და არ მოიხსნენ. Ესე იგი, მაშინ აღარც ითქმოდა, ხომ? ეს შეშმერდება, არამედ იმიტომ, რომ აი როგორც ესე იგი, ძველი ქართულ თარგმანშია, ნუ უკვე და მოიხსნენ და განკურნე ეგინიო. Ესე იგი, ხომ არ მოიქცევიან, შემთხვევით თუ მოიქცევიან, მე განკურნავ მათ. მიუხედავად იმისა, თუ როგორი იქნება მათი სიმძიმე, მათი მდგომარეობა, მათი დაცემულობა, მათ ხოლმე აბსოლუტურად ყველას შეიწმავებს. ყველანაირ ადამიანს, რა ცოდვის უსხლშიც არ უნდა იყოს ეს ჩავაზნილი, ოღონდ რა თქმა უნდა ეს თვითონ ჩვენ უნდა ვინებოდა, ჩვენივე სრულით სინანული უნდა აგვეძრას და ჩვენ თვითონ უნდა ვიყოთ მოსწრაფენი, რათა მივიახლოთ ღმერთს, როგორც იაკობ მოციქული ბრძანებს, რომ მიიახლენით ღმერთსა და მოგიახლოს თქვენო. ხოლო ნეტარ არიან თქვენი თვალები, რომლებიც ხედავენ თქვენი ყურები, რომ ისმენენ. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, რომ მრავალ წინასწარმეტყველსა და წმინდას სურდა ეხილა ის, რასაც თქვენ ხედავთ, მაგრამ ვერ იხილეს და ესმენთ, რასაც თქვენ ისმენთ, მაგრამ ვერ მოისმენს. ესე იგი, მთელი კაცობრიობის, ყოველი მართალი ადამიანის, მართალი მოდგმის შვილს სურდა ეხილა ეს უდიდესი ჭეშმარიტება, როდესაც არა წინასწარმეტყველი, არა ანგელოზი, არამედ თვით ყოვლისმყოფელი უფალი, თვით ბუნებითი ძეგმერთი მოვიდო და ამ ჭეშმარიტების საქადაგებლად თავისთავად წადია, რომ ეს უდიდესი ნეტარება და ბედნიერება, რაც განიცადეს მოწაფეებმა, ასევე ყველა ჭეშმარიტი მორწმუნისათვის სანატრელი მდგომარეობა. აი აქ უკვე არის ესე იგი განმარტება, რასაც ამბობდით, ესე იგი ამ თესველზე თვითონ მაცხოვრისეული. ხოლო თქვენ მოისმინეთ თესველის იგავი. ყველას, ვისაც ესმის სიტყვა სასოფელოზე და გონებით არ ჩასწდება, მიუხვდება ბოროტი და მოსტაცებს მის გულში ჩათესლეს. აი რას ნიშნავს გზის პირას დათესილი. ხოლო კლდოვანებზე დათესილი ის არის, ვინც ისმენს სიტყვას და მაშინე სიხარულით მიიღებს მას. მაგრამ ფესვები არ გააჩნია თავში და ხანმოკლეა, რაჟამს დადგება ჭირი ან და დევნა სიტყვის გამო, მაშინვე წტუნდება. ხოლო ეკლებში დათესილი ის არის, ვინც სიტყვას ისმენს, მაგრამ წუთისოფლის საზრუნავი და სიმდიდრის საცტური აშთობენ სიტყვას და იგი უნაყოფო შეიქნება. ხოლო პოხიერ მიწაზე დათესილი ის არის, ვინც მოისმენს სიტყვას და გონებით ჩასწდება და სწორედ ის არის ნაყოფიერი, ისე რომ ზოგი 100 გამოიღებს, ზოგი 60, ზოგიც 30. აი როგორია ესე იგი უკეთურის მოქმედება, როდესაც ის ერთადერთი ბუნებითი ჭეშმარიტება, რომელიც ყოველმა ჩვენგანმა ვალდებულია აღიაროს და რომელიც არის ისეთ საერთოდ ადამიანი არის მოწოდებული, რომ დაბკვიდდეს ღვთის სასოფელოში, მიუხედავად ამისა, მრავალი საცტურის გამო მას წაერთმევა ეს სასოფელო, ეს სასოფელი და თვითონ ეს სიტყვაც. იმიტომ რომ აი მაცხოვრებ ბრძანებს, ვისაც კონდესო, ვისაც გონია რომ აქვსო, ისიც კი წაერთმევაო, ვინც არ მოისმენს. ესე იგი, ჩვენ შეიძლება გვეგონოს რაღაც გვაქვს და როგორც ამ სოფლის საზრუნავში ჩაფლული ადამიანები ფიქრობენ რომ რაღაც აქვს, აი თანამდებობა აქვს, აი სიმდიდრე აქვს, აი რაღაცა მდგომარეობა აქვს. მაგრამ სინამდვილეში ეს ხომ ილუზია, სინამდვილეში რეალურად არაფერი არ გაგაჩნია, იმიტომ რომ როგორც მოხვედი ცარიელი, ესე ცარიელი უნდა წახვიდე ამ სოფლიდანაც, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა, აქ რომელ ქონებაზე, აქ სათნოების ქონებაზეა საუბარი და არა მატერიალურ ქონებაზე. ხოლო აი რა ტიპის სასტურია ადამიანს, ასე ვთქვათ, ამ სასუფევლისეულ გზაზე, სასუფევლისგან მიმავალ გზაზე და ამ სიტყვის მოსმენას, იმიტომ რომ არ ამბობს მაცხოვარი რომ არავინ არ მოისმინო, რა თქმა უნდა, ისეთებიც, ისეთი უგულისხმოებიც იყვნენ, როგორც ესე იგი ესაიას წინასწარმეტყველებაში წავიკითხეთ, რომ რაც არ უნდა უქადაგო და რაც არ უნდა უთხრა, ის მაინც დაიხშობს თავის სასმელს და მაინც დარჩება უგულისხმო იმ ჭეშმარიტებისთვის. მაგრამ მრავალი ადამიანი ისმენს ამ სიტყვას, მაგრამ ყველაში თანაბრად არ არის ეს განაწილებული. არა იმიტომ რომ
სიტყვა სხვადასხვანაირად მეწოდება, სხვადასხვა ასე ვთქვათ დანიშნულება, დანიშნულება ყოველასთვის ერთია რომ ცხონდეს, მაგრამ ყველა ადამიანი თვითონ ირჩევს ასე ვთქვათ თავისი ცხოვრების უზარს და აი ვთქვათ ის ადამიანები რომლებიც გონებით ვერ შეცდნენ და ბოროტმა მას მოუღო ეს თესლი. Ვინ არის გონებით, ესე იგი ვინც არ არის გამომეძებელი ჭეშმარიტებისა, ვინც გარეგნულად ისმენს ამ ყველაფერს, რეალურად არ იმარხავს მას გულში და არ აღასრულებს ცხოვრებაში. ესე იგი ვისაც ზერელი დამოკიდებულება აქვს ამ საკითხებზე და თავისი ცხონებისთვის, ანუ მარადიული ცხოვრებისთვის, აი ესეთი ადამიანები არიან, ვინც ამას ესე ზერელად ეკიდებიან. ისე როგორც ის ადამიანები, რომელიც აი კლდეებთან არიან შედარებული, სადაც დაეთესება ესე იგი ეს სიტყვა, მაგრამ მას ძირი არ აქვს მის არსებაში. ასეთი ადამიანები თითქოს და სიხარულით იღებენ ამ ყოველივეს, მაგრამ როდესაც დადგება განსაცდელი, როდესაც მოვა ასე ვთქვათ ოდნავი გაჭირება ამ სიტყვის გაბო, ანა დევნულება და აი ანდა როგორც დღეს არის ხო, ესე იგი არსებითად მიღებული ჩვენთან თუ ჩვენთანაც ალბათ ნაწილობრივ და დანარჩენ სამყაროში ცხოვრო, ეს რაღაცა ეს გადმონაშთია, ეს სარწმუნოება, ეს რაღაცა ხო უბო ძველი ტრადიცია და მეტი არა ვიმისიკით არანა, აი რაღაცა არამოდურია და რაღაცა ცოდვაზე ადამიანს დაელაპარაკები გეგონება უცხო პლანეტელი იყოს ხო, აი ისე გიყურებს. აი ეს ვითარება რა თქმა უნდა ეს სავალალო მდგომარეობა, როცა ადამიანს უკვე იმდენად აქვს დახშული გულის კარები, რომ ელემენტარულ ჭეშმარიტებასაც ვეღარ ისმენს, არამც თუ აღარ აღასრულებს მას. აი ესეთი ადამიანები არიან ის კლდეები, რომელთაც თითქოს და გარეგნულად ისმენენ, მაგრამ რეალურად ძირი არ აქვთ, საფუძველი არ აქვთ თავიანთ გულში და თავისთავად ცხადია მოვა ის უკეთური და მისდაცებს მათამ ჭეშმარიტ სიტყვას. ისევე როგორც ის ადამიანები, რომლებიც თითქოს და უნდა იყვნენ მიმღებნი ამ ჭეშმარიტებისა, თითქოს და მიიღეს ის სიხარულით, მაგრამ საზრუნავი სოფლისა და სიმდიდრის საცტური აცდუნებს მათო. ცოდოს ვერ ებრძვიან. აი აქ დაუკვირდეთ, ესე იგი მაცხოვრებ ბრძანებს, რომ სოფელმა კი არ წარწმენდა ისინი და სიმდიდრემ კი არ წარწმენდა ისინი, არამედ სოფლის საზრუნავმა და სიმდიდრის ცდუნებამ. იმიტომ რომ სოფელში ყველანი ცხოვრობთ, ყველა ადამიანი ამ სოფლით ამ სოფელში მოდის ხო და აქედან უნდა გადავსახლდეთ ჩვენს მარადიულ სამყოფელში, მაგრამ სოფელი კი არ არის თავისთავად, როგორც ამას იოანე ღვთისმეტყველი ბრძანებს, რომ სოფელი ესე ბოროსაზე დადგას, აქ რა უნდა გავიგოთ, როგორ უნდა გესმოდეს, რომ ესე იგი სოფელი, ანუ ეს სამყარო, რაც ღვთისაგან არის შექმნილი, ის კი არ არის ბოროტი, იმიტომ რომ ღვთისგან შექმნილი ყველაფერი სრულყოფილია, არამც თუ ბოროტი, არამედ სრულყოფილია, ზესრულყოფილია ყველაფერი, ყველა თავთავის ჩარჩოებში თავისთავად ცხადია. მაგრამ აქ საუბარია იმაზე, რომ აი ეს საქმეები, ეს ბოროტის საქმეები, რომლებიც გაიგივებულნი არიან ამ სოფელთან, არიან ჩვენი დამღუპველნი. და არა თქვათ სიმდიდრე, თუნდაც მატერიალური სიმდიდრეა თავისთავად ადამიანის მომკვლელი, არამედ საზრუნავი, აი საცტური ამ სიმდიდრისა, რაც მას ძალიან ხშირად მომზადებელი ადამიანის ვითარებაში მოსდევს, რომ ესე იგი მერე გაეხსნებათ ასე ვთქვათ მადა ყველანაირი ამ ქვეყნიური სიბილწისაკენ და იღუპავენ თავს ამ სიმდიდრის გამო. იმ დროს როცა სიმდიდრე თავისთავად შეიძლება უდიდეს სიკეთეთ გექცეს ადამიანს, როგორც არაერთ ადამიანს მოსვლია და თუ ესე იგი აი ჩვენს ნახავთ რომ მაცხოვარი არავის არ უდებყოფს, ყველას აძლევს საშუალებას ცხონებისა და მიუხედავად იმისა ვინ როგორი მოშურნეობით იქნება, ოღონდაც ამ გზაზე იაროს, ყველას მისცემს თავის საზღაურს, რომ ესე იგი ზოგი 30-ს გამოიღებსო, ზოგი 60-ს, ზოგი 100-ს. ესე იგი ჩვენ ახლა სიტყვაზე რომ გვითხრან, რომ აი ისეთი
Gazli, unda açıyor ne rokoriz? Antoni dedi mi açıyor? Versiyeti çöğün gani. Vergas. O da vergas. Vergas, setkat iyiots ne bebs ama kolla perdez. O da vergas Yasat bazı kolay bir zaman yapsın ama yer tiçi kaç kolis mücadele edebilir. Ki ardaya karge bir adam ya. Sami tom, çoğunu biz gza, ratkma unda, iç oluva, tutuluya, zneliya. Magram, ovel adam ya, sehlet iş bebam. Yok ya, tabi şimdi dugamari obisa, kanatla bir lobisa, dugavuna tla bir lobisa. Şimdi dizi sigla hakisa. Tabi sosyal olur tu, sevgi ya, mağaza klas obrunun dugamari obisa da aseşen dugam. Sami tom, ovela, ovela smart apps, ratkma unda. Çeşmelerde bir sitruiz miğreba, da haram kolodu miğreba da damar kwa. Aramet misi aksurlebaz. Rata, çönik etili sakmeyebit, da haram kolodu sartımlıyebit. Aramet martali sartımlıyebit, da etili sakmeyebit, da avim gudot sata sasukarılı savukun. Didi madlaba. Uğubesi madlaba mama. Şegahsene duge savura, bu da üniversite çim debarit, vinda mepe davit ağmaşenebili sakhalubit, adres bir obsahori, bu da eli yesev gelik aşuli.